ხელისუფლება მოძალადე ჯგუფებს შორის დაპირისპირებას ვერ უარყოფს, მაგრამ დეტალებისაგან თავს იკავებს. ქართულ ოცნებას სურს საქმე ისე წარმოაჩინოს, თითქოს მნიშვნელოვანი არაფერი მომხდარა არა და ზრიად ხარაზიშვილთან იმავე ხარებასთან კონფლიქტის გამო ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე საზღვარგარეთ არის გაქცეული. სოფელ მარტყოფში გიორგი შინჯიკაშვილის სახლთან მისი ოჯახის დასაცავად მობილიზებული პირები დღეს უკვე აღარ დგანან, მაგრამ მაინც ყურადღებით არიან. ხარება შურისძიებით იმუქრება. კონფლიქტი რამდენიმე დღის წინ მოხდა, როცა ტიტუშკების ფარველ შინჯიკაშვილთან ახლობულმა პირებმა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის უფროსის ხარება სპეცრაზმელს სცემეს. რატომ არ იწყება გამოძიება, ამას ქეთინა დბაიძე არკვევდა. ამ შეკითხვაზე ოფიციალური პასუხი შეიძლება მისი სახელმწიფო უწყებების მხრიდან არ არსებობს. ხელისუფლების პოლიტიკურ ოპონენტებს კი აქვთ ერთადერთი პასუხი ამ შეკითხვაზე, რომ გამოძიება არ დაიწყება, რადგან ძალადობრივი მართლობის თანამზრახველებს ბიძინა ივანიშვილი და მისი პარტია არ დასჯიან ის, რომ ამ დაპირისპირებაში მონაწილე ფიგურა ანტების მაღალჩინოსნების მისამართი შესაძლოა არ დადგეს არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. ეს შეგვიძლია ვივარაუდოთ პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადებიდან გამომდინარედ, რომელმაც საზოგადოება დაამშვიდა, რომ ეს დაპირისპირება მარტივად მოგვარდება. ხარაზიშვილის სინჯიკაშვილის დაპირისპირების გახმაურების შემდეგ სოფელ მარტყოფში ფორმულას გადამღებ ჯგუფს ვითარება დღეს შეცვლილი დახვდა. ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილის სახლს მისი არაფორმალური დაჯგუფების წევრები აღარ იცავენ. თუმცა რევანში საფრთხეს სავარაუდოდ ჯერ ისევ გრძნობს, რადგან მისი გარემოცვა სოფელში შემსრულ გამსვლელებს აკონტროლებს. თავად კი ერთი კვირა უკვე არც სოფელში და არც სამსახურში არავის უნახავს. რას ყობიან ადგილობრივები? არ ვიცი, არ ვიცი. მე არაფერში ხომ მოვიმოთ. სად გაიქცა გუბერნატორის მოვა? არ ვიცი, გალბატონო, არ აკაური არავარმე. ყველა გეუბნება, რომ აკაური არ არის, აი რანაირად მოხდა. მარტყოფის მცხოვრებლები მომხდარის შესახებ კამერების წინ ლაპარაკს ერიდებიან. თუმცა გუბერნატორის მოადგილის სამეზობლო დღეების განმავლობაში სოფელში განვითარებული პროცესების თვითმხილველია. მთელი კვირის განმავლობაში გიორგი შინჯიკაშვილის სახლს აქ 20-მდე პირი ფიზიკურად იცავდა. ზვიად ხარაზიშვილის იგივე ხარებას და მისი გარემოცვისგან. ფორმულას ინფორმაციით ანგარიშწორების მოლოდინში მყოფმა გუბერნატორის მოადგილემ ქვეყანა დატოვა და ახლა თურქეთშია. გუბერნიაში დღეს დაგვიდასტურეს, რომ შვებულება დაწერა. სად არის? გუბერნიაში არის. წინა რამდენი ხანია რაც შვებულებაშია? კიდე ხანია რაც შვებულებაში გავიდა? შვებულებაში ხო არ არის, რა არის? როდის გავიდა გუბერნატორის მოადგილე შვებულებაში? შინჯიკაშვილი. ორი მაღალჩინოსნის და მათი არაფორმალური ჯგუფების ეგრეთ წოდებული ქუჩური გარჩევის შესახებ ლაპარაკს სახელმწიფო პარტიის წევრები დღეს თავს არიდებდნენ. ირწმუნებიან, რომ ფაქტის შესახებ, რომელმაც არაერთი მედიის, პოლიტიკოსის თუ მოქალაქის ყურამდე მიაღწია, მათ არსმენიათ. პარტიალე გეთხებთ, არ ვიცი, რა ცოტა დავაზუსტებ ფაქტს აგეთხებს და გიპასუხებთ. არ ფაქტ ინფორმაციას მარტყოფში დაპირისპირების შესახებ, ამიტომ ვერ გიპასუხებთ. არ ვიცი, ვერ გეთხებთ, არ მაქვს. არ მაინტერესებს. გუბერნატორის მოადგილე ემალება გედედეს უკვე. არ ვიცი ეს ინფორმაცია. არა, აზე მოვიკითხო, ვიზე მელაპარაკები წარმოდგენა. ფაქტის წესებით რომ არჩევენ ურთიერთობა. არ მოდგენა, არა მაქვს ვიზე მელაპარაკები. სასმელი როცემის არც ეს არის. იქნებ გავიგო ინფორმაცია და მე შეიძლება დაგელაპარაკო. უხერხული და სკანდალური თემისგან გაქცევა პრემიერ-მინისტრმა დღეს იუმორით ცადა. თუმცა შეკითხებზე პასუხისგაცემა მაინც მოუწია და მედიით გავრცელებული ინფორმაციის უარყოფა არც უცდია. თავს და საზოგადოებას იმით ამშვიდებს, რომ ორი დაპირისპირებული მხარე მარტივად მოგვარდება. რაც შესაძლოა ნიშნავდეს იმას, რომ მაღალჩინოსნების და მათი არაფორმალური დაჯგუფებების გარჩევებით საგამოძიებო უწყებები არ დაინტერესდებიან. ეს არის რაღაც ამის დრამატიზების აბსოლუტურად უსურვი მსწელობა. თუ სადმე ვინმეს რამე არ ვიცი, თუ სადმე ვინმეს რამე კონფლიქტი ქონდა, დარწმუნებული ვარ, ეს კონფლიქტი მარტივად მოგვერდება. არაფერი არ არის დრამატიზებისგან, დრამატიზებისგან. გარკვეული ადამიანები დგანან და აკონტროლებენ თვითნებები ბლოკოსტებს. არაფერი არ ხდება. შაბათის ფორმულას რეპორტაჟის მიხედვით, ხარაზიშვილს და სინჯიკაშვილს შორის დაპირისპირება რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ბარში დაიწყო, სადაც სავარაუდოდ ბიზნეს ინტერესების გამო გუბერნატორის მოადგილემ და მისმა გარემოცვამ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელის იგივე ხარებას მარჯვენა ხელი, სპეცრაზმელი გიორგი ბოლოთაშვილის ცემეს. მომხდარის შემდეგ ხარება და მისი რაზმი ანგარიშტორებისთვის გიორგი შინჯიკაშვილს და მის მეგობარ კიდევ რამდენიმე სპორტსმენს დაეძებს, რომლებიც ჩხუბში მონაწილეობდნენ. ფორმულას
ინფორმაციით ეს სპორტსმენები არიან, რომლებიც ანტირუსული აქციების მონაწილეებს ქუჩაში დემონსტრაციულად უსწორდებოდნენ. ამ ძალადობრივ მექანიზმს ისინი იყენებდნენ შვიდობიან მომიტინგების წინააღმდეგ, იყენებდნენ პოლიტიკოსების წინააღმდეგ, როცა ეს საქმე აღარ აქვს, ეხლა გადავიდნენ ერთმანეთთან ანგარიშტორებაზე. ეს არის ძალიან ძიმე ტენდენცია და თქვენ ნახეთ, რომ ფაქტურად ხელისუფლება და სახელმწიფო და კანონი არ არსებობს, რატომ? იმიტომ რომ არავინ ამ ხალხს არც კანონის მიხედვით, არც სამართლის მიხედვით პასუხს არ მოთხოვს. ყველა გვახსენებს, რამ ხელა საფრთხია ამ ხელისუფლების ძალაუფლებაში დატოვება, ამ ადამიანის ივანიშვილის და აი ამ კონგლომერატის დატოვება ხელისუფლებაში, სადაც ამ მეთოდებით და ამ გაგებით იმართება და იღება ძალაუფლება, ხო რა, კრიმინალური გარჩევების გზით. ანუ თავარ საფრთხეს წარმოადგენს, თავარ არეულობის, ომის, ანარქიის და ძალმომრევლობის პარტიას ივანიშვილის რეჟიმი. ხელისუფლების ოპონენტებისთვის ორი მაღალჩინოსნის არაფორმალურ დაჯგუფებებს შორის ეგრეთ წოდებული ქუჩური გარჩევის ეს შემთხვევა. ხელისუფლების ოპონენტებისთვის მაგალითია, რა ფასი და ძალა აქვს ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი პარტიისთვის დღეს კანონს და არაღირებულებებს ედგას მისი მმართველობა. მე შემიძლია გარანტია მოგცეთ, რომ გავათხეები არამარტო დღეს, ხვალზე, რამოდენიმე თვის მერე არანაირი სამართლებრივი რეაგირება ამას არ მოყვება, იმიტომ რომ ეს არის კრიმინალური კავშირები, რაც არსებობს ოცნებასა და ამ ადამიანებს შორის, ბიძინა ივანიშვილსა და ამ ადამიანებს შორის. ერთგვარია, ასე ვთქვათ, ურთიერთშანტაჟი მიდის მათ შორის, აი როგორც სასამართლოში არსებული გავლენის ჯგუფი აშანტაჟებს ხოლმე პერიოდულად ხელისუფლებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მომხდარს დუმილით პასუხობენ. კითხვას დაიწყება თუ არა გამოძიება. ერთადერთი პასუხი შესაძლოა პრემიერ-მინისტრმა გასცა.